რა არის წიგნი სინამდვილეში? გასაკვირველია, ყველა ნებისმიერ მკითხველს ყველა ჩვენგან შეუძლია თავისი ახსნა მოუძებნოს, როგორც მწერალს, როგორც პოეტს, როგორც უბრალოდ ადამიანს, ვისაც უყვარს წიგნები, იმიტომ რომ რამდენი ადამიანისა ალბათ იმდენი დამოკიდებულება წიგნების მიმართ და სხვა შორის ყველა მართალია მე თუ მკითხავთ, იმიტომ რომ ასეთი გამოგონებაა წიგნი ყველა ადამიანს აძლევს მთავარს. მე მგონია მთავარი ადამიანისთვის არის მაინც თავისუფლება. ისე არაფერი ათავისუფლებს წიგნს ეს ადამიანს როგორც წიგნი, როგორც ამას ამბობდა უილიამ ფოლკნერი, დიდი ამერიკელი მწერალი, ალბათ მსოფლიო ლიტერატურის ერთ-ერთი ყველაზე დიდი მოვლენა, ვისაც განსაკუთრებით უყვარს რომანები, მისი თარგმანები არის ქართულად და შეგვიძლია წავიკითხოთ, ვისაც ინგლისურად შეუძლია მის წაკითხვა, რა თქმა უნდა, ეს უკვე სხვა სიამოვნებაა და სხვა შორის ფოლკნერი მიიჩნევა ჩვენთან ითვლებოდა, ესე იგი, რომ ოთარ ჭილაძეს ჰქონდა ფოლკნერის გავლენა და ამიტომაც არ გამახსენდა შემთხვევით. თუმცა ოთარ ჭილაძეზე ესე იგი სხვა ვერსიებიც იყო, ანუ ზოგი თვლიდა რომ ფოლკნერის გავლენა, ზოგი თვლიდა პირიქით. მაშინ ესე იგი 60-იან წლებში მე-20 საუკუნის გვერდში უკვე საკმაოდ ჩდებოდა ეგრეთ წოდებული მოდა ლათინურ ამერიკული ქვეყნების ლიტერატურაზე, ესპანურ ენაზე. ძირითადად ეს იყო მარკესის დამსახურება, ხან მას შეადარებდნენ ხოლმე. ნუ ეს მახსოვს, მაგრამ სინამდვილეში ასე არ არის პირიქით. მე მგონია რომ ჩემთვის არც ერთი მწერალი არ გავს ერთმანეთს, იმიტომ რომ აზრი არ აქვს რომ გავდე ვიღაცას. სულ მაშინ არ დაწერ. გასაკვირველია, ვისაც ვინც მწერალი ზუსტად იმას ნიშნავს, რომ ის სულად განსხვავებულია სხვისგან, როგორც ადამიანი, ყველა განსხვავებული ერთმანეთს მithumetes მწერალი. და ფოლკნერი ამბობდა, სხვაშორის ძალიან საინტერესო რამეს ამბობდა, თვლიდნენ რომ ესე იგი როგორც ჩვენი ოთარ ჭილაძეს შესახებ მომისმენ, რომ ეს არის რთული მწერალი, ანუ ის ქმნის ძალიან რთულად საკითხავ წიგნებს და რომანებს. და თუმცა არსებობენ ესე იგი საპირისპიროდ, ესე იგი მომისმენია კრიტიკა იმ მწერლების მიმართ, იმ წიგნების მიმართ, რომელთა შესახებაც კრიტიკოსებს აქვთ აზრი, ან მკითხველებს აქვთ აზრი, რომ ეს არის ძალიან ადვილად საკითხავი. სხვა შორის ყველაზე კარგად ალბათ ბორხესმა თქვა, რომ ყველაზე რთულად დასაწერი ის წიგნია, რომელსაც ყველაზე ადვილად კითხულობდა. ფოლკნერი იმასაც ამბობდა, რომ ესე იგი ყველაზე მაგარი ალბათ ის წიგნია, რომ ნებისმიერ მკითხველს გონია, რომ ამას მეც დავწერდი რა ადვილია. ანუ ამის მიღწევა ყველაზე ძნელია. მე მომწონს, რასაც ამბობდა, რაც წამოწდა უილიამ ფოლკნერს, ესე იგი ადამიანების გულებთან დაკავშირებით, რომ წიგნის წერა რა არის, ეტყობა ბევრჯერ კითხეს და ბოლოს თქვა. მეც ვიტყვიო, შეიძლება სხვა მწერლებმა არ თქვას, იმიტომ რომ მწერლებს ერიდებათ და ხდება ხოლმე, რომ მithumetes რაც უფრო გაქებენ და კრიტიკა გაქვს და თემსოფლოში პოპულარული, გერიდება იყო სენტიმენტალურიო და ამიტომ არ ამბობენ მწერლები, მაგრამ სინამდვილეშიო ყველა ადამიანს უნდა რომ, ყველა მწერალს უნდა რომ სხვა ადამიანის გულს შეეხოს, ასეთ ფრაზას ამბობდა და სხვადასხვა საოცარია, იმიტომ რომ თვლიდა რომ იმდენად ეხება მწერალი გულს, რამდენადაც ამ გულის უკეთესობისკენ შეცვლა შეუძლია. ნუ შესაძლებელია რომ ყველა არ შეიცვალოს, როგორც მაგრამ ამის სრული ნამდვილად ქონდა გურამ დოჩანაშვილს და ახლაც აქვს და სხვა შორის ყველაზე ხშირად ალბათ ადამიანებს ახსენდებათ გურამ დოჩანაშვილის მოთხრობა კაცი რომელსაც ლიტერატურა ძლიერ უყვარდა, სადაც აღწერილი აქვს კარცელ ლუქსი პერსონაჟს, რომელსაც უნდა რომ ადამიანების ნაწილი ყველას არა, ზოგის მიმართ აქვს უბრალოდ სრული, მაგრამ ნაწილი იძულებით მოათავსოს კარცელ ლუქსს, სადაც უნდა იკითხოს წიგნები. სხვა შორის მე ეს იდეა ძალიან მომწონს და ძალიან ბევრ ადამიანს ვაიძულებდი რომ წიგნი წაიკითხოს, განსაკუთრებით მათ, ვისაც უნდათ რომ ჩვენ ხარჯზე იცხოვრონ და მოკლე გზა აირჩიონ, არის სწავლონ, არის შრომო და გქონდეთ, რა ქვია, ჩვენ ხარჯზე ტკბილი ცხოვრება, ტკბილი მიწერი ცხოვრება. მათ გასაკვირველია შუურად გავაგზავნიდი კარცელ ლუქსში, გურამ დოჩანაშვილის კარცელ ლუქსში. სხვა შორის ფოლკნერი იმასაც ამბობდა, ესეც ძალიან მომწონს, რომ ესე იგი მწერალი სინამდვილეში რას აკეთებს, მთელი ცხოვრება წიგნს ვინც წერს, აქრობს სიკვდილს და უარს ეუბნება სიკვდილს. ეს ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ესე იგი მსოფლიო ლიტერატურაში ძალიან იშვიათია მწერალი, ვისაც ეშინია სიკვდილი. საერთოდ არ ეშინიათ მწერლებს სიკვდილს. ყველაზე მეტად ალბათ არ ეშინიათ სიკვდილს. რატო? იმიტომ რომ შეიძლება მართალს ამბობს ფოლკნერი, რომ მთელი ცხოვრება, ესე იგი წიგნის წერის პროცესი, ანუ
ეს შემოქმედება, ანუ შეთხზვა ადამიანების ცხოვრების ხასიათის თავგადასავლის, რომ რაღაც ესე იგი იმდეჯერ ცხოვრობს სხვისი ცხოვრებით, რომ და სხვისი სიკვდილით. საკუთარი სიკვდილი აღარ არის საშიში. შეიძლება ეს ახსნა ქონდეს, შეიძლება ბევრი სხვა ახსნა ქონდეს, ეს უკვე ყველა მკითხველს თვითონ შეუძლია გააკეთოს და მისი გადასაწყვეტია. ყოველ შემთხვევაში პოპულარიმასაც ამბობდა, რომ თუ წევლის სიკვდილის შემდეგ ერთი მაინც წიგნი რჩება მისი შემოქმედებიდან, რომელიც ერთ მკითხველს მაინც, ერთ ადამიანს მაინც ააღებებს, ესე იგი ის წერალი სულ ცოცხალია. ნუ როგორც ჩანს, ასეთი უპირატესობაც აქვთ წერლებს, ერთგვარი პრივილეგია, რომ ქონდეთ სიცოცხლე სიკვდილამდე და მერე სიკვდილის შემდეგ და თუმცა ასტრიდ ლინდგენის ფრაზა ძალიან მიყვარს იმასთან დაკავშირებით, რომ ესე იგი წერალი ესე პროგრესისგან განსხვავებით წერლობა და წიგნების წერა არის გარდა იმისა, რომ სიკვდილს აქრობ, ბრუნდები ყველაზე ძვირფას სანატრე და სანუკვარ ეპოქაში. ეს არის შენი ბავშვობა. ასეთ რამეს ამბობდა ასტრიდ ლინდგენი და სულ იხსენებდა ასეთ რამეს ყვებოდა ერთ ინტერვიუში, რომ სულ იხსენებდა ბავშვებს, ესე იგი უსახკარო ბავშვებს, ნუ ძველი ამბავი, 100 წელიწადიანი ამბავი, რომლებიც უკაკუნებდნენ კარზე, სახლის კარზე და ფულს ან საკვებს კი არ თხოვდნენ, არამედ ესე იგი სახლში შეშვების უფლებას. და ესე იგი როგორც თვითონ ამბობდა ასტრიდ ლინდგენი, ეს იყო მთავარი საგზალი მისი შემოქმედების, ასე იგი სულ ვერასოდეს ვერ დაივიწყა ის ბავშვები და სულ უნდა ესე იგი იქ დაბრუნება. აი იმიტომ რომ ასეთი სითბო, ასეთი თანადგომის განცდა, ასეთი სიამოვნება სიკეთისაგან მერე იშვიათად მიმიღია. ანუ მისი აზრით და შემთხვევით არ არის სხვა შორის, რომ მე მაგალითად როგორც მის მკითხველს სულ ბავშვობაში მინდა დაბრუნება და ალბათ რაღაც ასაკის მერე ყველა ადამიანს ეს ემართება, რომ და მერაც დამემართა ამ კორონავირუსის დაწყებისას, რომ დავიწყე ბავშვობის წიგნების გადაკითხვა. როგორც ჩანს, ეს რამდენიმე წელია მაწუხებს, რომ ძინავს თვალებს ხუჭავ, მესიზმრება ბავშვობის ადგილები, ბავშვობის სუნი, ბავშვობის ფერი, გარემო, შეგრძნებები და როგორც ჩანს, ისე მინდოდა, რომ მომეჩვენა, რომ თუ ბავშვობის წიგნებს წავიკითხავ, დავბრუნდები ბავშვობაში, დროებით მაინც. მოკლედ, ჩემ შემთხვევაში, ამ იზოლაციის შემთხვევაში, ასეთი გამოსავალი მოძებნე ბავშვობისში დასაბრუნებლად. ასეთი დინგი, ახლა წამოვიდეთ, რადგან ვახსენე, იმდენად ნიშნულოვანი, იმდენად ისეთი გავლენა აქვს, ხო, ესე იგი პირველი წიგნი, მე თვითონ კითხვა რო არ ვიცოდი და მამაჩემ რო წამეკითხა, აწანწალა რასმუსი. ასეთი წიგნი, რომელისგანაც შოკი მივიღე, პირველი შოკი. და ესე იგი ეს ისეთი ბედნიერება და სიხარული იყო ჩემთვის, რომ ესე იგი შვედეთში რომ მოხდი ისა სტოკჰოლმში გამომცემლობამ, ნუ მასპინძელმა გამომცემლობამ კითხა, რომ აი ის ნახვა გინდა, რა თქმა უნდა უთხარი, რომ ასტრიდ ლინდგენის ნახვა მინდოდა მეთქი მუზეუმის. და ჩემთან იყო მორაგბეები და ესე იგი რამდენიმე ადამიანი წავედით მუზეუმში და მუზეუმი არის მართლა ისეთი გარემო, აი პატარებისთვის ალბათ დამატყუებელი, მაგრამ რა ვქნა მე რო ეხლა როგორ უნდა ამეხსნა იმ ადმინისტრაციის მუზეუმის რომ ჩემი ბავშვობის ოცნება ავიხტინე და აქ მოვხვდი რომ ეს არის ჩემი ბავშვობის ერთ-ერთი მთავარი ავტორი და წერალი და ამ წიგნებზე ვარ გაზრდილი და ისეთი გარემო რომ ეს პერსონაჟების სამყაროა, ესე სიუჟეტური საიუჟეტო ვითარდება, ისია შექმნილი რომ პატარა მატარებელი დაფრინავს კი არ დადის. ის სხვადასხვა სიმაღლეებზე ადის და პატარა ვაგონში ზიხარ, ნუ ქართულად როგორც ნიკოლო რთგიმანძე ამბობდა რონოჩი. და 5 ადგილიანია, ჩვენც 5 მივიყავით. და ესე იგი, აი ესე, რა ქვია, ჩაჯდები, ოღონ ბავშვებისთვისაც გასაგებია და ესე დაფრინავ, გადაფრინდები ერთი წიგნიდან მეორეში, საოცრება განათებით და ხო და ჩვენ რომ მივედი ჯეისი აქვხეთ დავხვენი, გვერდზე რონოდებში სულ პატარა ბავშვები ეს ჩვენ 5 მოტროკი, მე ვთხარი ასე მეთქი რა ვქნა, მე რო პატარა ვიყავი და აქ რო უნდა მოვხვედულიყავი, აქ ვერ მოვხვდები საბჭოთა კავშირში ვარ დაბადებული, ჩააქვსით რა იქნება, ითათბიეს და მოყვა ისეთი შეუდიანი სახები ქონდეს ჩაქვსეს და აი ვიფრინეთ ამ 5 მოტროკმა ბავშვებთან ერთად საოცრება იყო, რომ გამოვედით, სხვაშორის ძალიან მაგარი იყო, რომ გამოვედით. ესე როგორც ხდება ხო მუზეუმს მოყვება
მაღაზია და მინდოდა კარსონი ხო გიждდებოდი ბავშვობაში კარსონზე თან აი ანიმაციის გამო ცნობილი ანიმაციის გამო ძალიან საყვარელი პერსონაჟი იყო და კარსონის სუვენირი ვერ შევიძინე იმის გამო თუ მე რო არ იყიდი კარსონი არ არის დადებითი პერსონაჟი ჩვენ მე ამიხსნა იქ ჩემო გამოცემებმა რომ ესე იგი თქვენ ალბათ რუსულ ვერსიას კითხავთ იციან რუსულ ვერსიაში კარსონი საყვარელი პერსონაჟია და შვედი ბავშვისთვის კარსონი რომელიც დაფრინავს და ხიარული მოვლენა რადგან იპარავს ხან მურაბას და ხან რას კრიმინალია ნუ კრიმინალი თუ არა კრიმინალისადმი მიდრეკილია ამიტომ არ შეიძლება იყოს კარგი დადებითი პერსონაჟი მისი სუვენირი არ იყიდებ მოკლედ ვერ ვიშოლა ანუ ასე იზრდება ასეთი განსხვავება შვედისთვის მოპარო არის ცუდი ჩვენთან მოგეხსენებათ არცისე ცუდი საბჭოთა წარსულის და გავლენების გამო მოკლედ იმის თქმა მინდოდა რომ ესე იგი აი იქ მუზეუმში გამახსენდა ესე იგი სავსე რა ბავშვები და ხო ესე საოცარი სანახაობა ეს ბავშვისა და წიგნის დამოკიდება ლაიფციგში ვარ ნამყოფი ლაიფციგის წიგნების ბაზრობაზე ეს უზარმაზარი სიუცია ქალაქის განაპირას ანუ ცენტრიდან ცოტა მოშორებით აშენებულ სადაც ტარდება ეს ლაიფციგის წიგნების ფესტივალი უზარმაზარი სიუცია და დილით 7 საათზე წავედი ძალიან ციოდა და აი მახსოვს რომ მივდიოდი ტრამვაით წავედით და ესე იგი ამ ადგილს როგორ უახლოვდება მთელი გერმანიიდან ათასობით ბავშვი წიგნებით ხეს ანუ თავის ავტორებს უნდა ეს საოცარი სანახაობა იყო მართლა ისე რომ ჩვენ არ გვაქვს დრო ჩვენი შულებისთვის და მივაჩეჩებთ ხოლმე აი კომპიუტერებს, აიფონებს, აიპედებს და როგორ ჩვენ თავი დავალევონ არ შეგვაწყვეტს სხვაგან ის ასე არ არის ნამდვილად ესე იგი რადიკალურად სხვა დამოკიდებულება აქვს და იმიტომ რომ ძალიან კარგად იცის უფროსმაც და უმცროსმაც რომ თავარი საკვები თავარი საშუალება რომ ადამიანი განვითარდეს არის წიგნი და სხვადასხვა წიგნი არის ესე იგი ყველაფრის ამხსნელი ყველა საიდუმლოსი და ყველა აკუტაგავა ამბობდა აკუტაგავა რიუნოსეკე ნუ სომერე წარმოთქმიდან სიმბოლოში არის აკუტაგავა რიუნოსუკე იაპონელმა მითხრა ასე ჩემო მეგობამ და ის ამბობდა შესანიშნავი იაპონელი პროზაიკოსი ის ამბობდა რომ 100 ან 1000 წელი რო გავაო აი რო მოინდომებენ იმ დროინდელი ადამიანები ანუ 100 წლის და 1000 წლის შემდეგ დროინდელი ადამიანები ჩაომავლები ანუ დღევანდელი ადამიანებს გაიგონ როგორი იყო სამყარო როგორი იყო სოფლიო თუ ამის აღმოჩენა უნდა აუცილებლად წიგნები უნდა იკითხონ იმიტომ რომ ლიტერატურას სიმბოლში სამყარო ის არის რასაც ლიტერატურა ქმნის და მე მიმიქცევი ყურადღება არ ვიცი რამდენად თქვენ მიგიქცევთ ყურადღება რომ უცხოეთში დაკვირვებული აი რომელიმე ქვეყანაში რომ მიდიან პირველი რასაც აკეთებენ წიგნის მაღაზიაში შედიან და იმ ქვეყნის ავტორებს კითხულობენ იმიტომ რომ მათ ზუსტად იციან როგორც ჩანს ამას ბავშვობიდანვე სწავლობენ რომ ქვეყნის ხალხის რომელიმე უცხო საზოგადოების ისტორიის ხასიათის თავისებურების ყველაფრის ამოსაცნობად, გამოსაკვლევად და შესასწავლად ყველაზე უტყუარი და კარგი საშუალება არის იმ ქვეყნის ლიტერატურა, იმ ხალხის ლიტერატურა. ცხოვრების ამას აკეთებენ ვიცი, შემიძლია რომ მაგალითის მოყვანა, მაგრამ ჩემი მაგალითის მოყვანა შემიძლია, ესე იგი რა ბავშვობაში რომ მოვხდი, ესე იგი ლონდონში რატომ მეგონა რომ ნამყოფი ვიყავ, იმიტომ რომ ჩარლზ დიკენსის გამო, იმიტომ რომ ეს იყო ჩარლზ დიკენსის წიგნების დამსახურება რომელიც ისე აღწერდა ხოლმე ლონდონის ქუჩებს და უბნებს რომ ატყუებდა და ისეთი დალექილი მქონდა რომ მე გონა რომ აქ ნამყოფი ვიყავი და ვინ მოვახვდა რომ საერთოდ ყოფილიყავ ოდის მე ლონდონში აღმოჩნდი და სხვაშორის ჰომეროსის ისტორიაც ასე იყო რომ ჰომეროსის შეთხზული და მოგონილი ეგონათ ტროა ნუ ამბობდნენ ყოველ შემთხვევაში ეს ითვლებოდა რაღაც მითოსურ ლიტერატურ, ნუ ლიტერატურა როგორც მითოსი ასე განიხილებოდა და ასე რომ ჰომეროს გენიალურ ავტორს განიხილავდნენ, მაგრამ არა რეალობის აღწერს. და იყო შლიმანი ასეთი არქეოლოგი, რომელიც იმაში ვაჭარი იყო და რომელმაც ვერ მოიძია სახსრები, ვაჭარი რატო გახდა? იმიტომ რომ ვერ მოიძია სახსრები ექსპედიციის დასაფინანსებლად, რომელიც ამტკიცებდა რომ ჰომეროსი კი არა თხზავდა ტროას ამბებს, ტროას ამბელები, ტროას ომი 9 წლიანი თითქმის 10 წლიანი მართლა გრძელდებოდა მართლა არსებობდა. როცა მართლა არსებობდა. არავინ არ დაუჯერა, დასცინოდა რომ შენ მეორე გილდის, პირველი გილდის ვაჭარიც არის, მეორე გილდის ვაჭარი ხარ. ხო და არავინ არ დაეხმარა. მოკლედ თვითონ დააგროვა ეს თანხები, თვითონ მოაწვა ექსპედიცია და 7 შრე გათხარა, ტროა რო აღმოაჩინა. ასეთი რამები ხდება სხვათა შორის.
ხდება საპირისპიროც, მაგალითად, უილიამ შექსპირის რიჩარდ მესამე ყველა მიცის, იმიტომ დედამიწაზე თითქმის არ არსებობს, წაკითხული ვისაც არ აქვს, მათაც იციან, იმიტომ რომ არ არსებობს თითქმის თეატრი დედამიწაზე, რომლის რეპერტუარშიც არ არის შექსპირი და ნუ ასე იგი ყველა მიცის რიჩარდ მესამე და როგორც საშინელი უბოროტოსი კაცი და მძიმე შემთხვევა მოკლედ ერთ-ერთი მძიმე არა მხოლოდ ინგლისის ისტორიაში მაგრამ ინგლისის ისტორია რომ წაიგეთო ცნობილი რიჩარდ მესამე სულ არ იყო ასეთი პერსონაჟი ნუ ასეთი უარყოფითი როგორიც შექმნა შექსპირი მაგრამ ლიტერატურა ეს არის რომ ლიტერატურა რაც შექმნა და როგორიც შექმნა ამ შემთხვევაში შექსპირმა ისეთი უფრო დამაჯერებელია არავის აღარ გონია რომ დადებითი ადამიანი იყო რიჩარდ მესამე იყო ისეთი როგორიც შექსპირმა შექმნა ხდება ასე ხდება რომ ლიტერატურული თავგადასავალი არის თავარი თავგადასავალი მოკლედ კაცობრიობის და სამყაროსი და სერვანტესის ხო გადასარევი მაგალითია რომ ესე იგი მართლა უცნაური მაგალითია მიგელ სერვანტეს საავედრა ერთ-ერთი მთავარი ადამიანი სამყაროში ლიტერატურულ სამყაროში ისე ყველა გამოკითხვით მეორე ადგილზეა ბიბლიის მერე პოპულარულ წაკითხვა ნუ დიდი წიგნის ავტორი მაგრამ შეიძლება ბევრმა არ იცის რომ სერვანტესის ეპოქაში 1616 წელს არის გარდაცვალული სერვანტესის ეპოქაში არსებობდა ბევრი ასეთი სარაინდო ტიპის წიგნი რომელზეც ეცინებოდა სერვანტეს ანუ სულად დაწერილი სერიალები იყო მოკლედ რომ თქვა და მარტივად და იმდენად ეცინებოდა და ისე უკვირდა რომ ადამიანებს რა მოწონდათ ესე იგი როგორით რომ ადგა და დაწერა პაროდია სინამდვილეში ეს არის გაშარჟება ერთგვარი აი იმ წიგნების ჩანაფიქრი ასეთი ქონდა და შექმნა შედევრი ანუ მისი განზრახვა იყო სხვა და იმდენად დაატყვა თვითონ მის მიერ შექმნა პერსონაჟმა დონ კიხოტემ და არა დონ კიხოტი შეცდომით ამბობენ ხოლმე ქართულ დონ კიხოტე ქვია დონ კიხოტემ ისე დაატყვა რომ დონ კიხოტე გახდა კაცობრიობის ისტორიაში ესე ქრისტეს მერე არის მეორე პერსონაჟი როგორც სიმბოლო მარადიული ბრძოლის კეთილისა ბოროტის წინააღმდეგ და არადიული გამარჯვებისა კეთილისა ბოროტებაზე და ყველაზე მთავარიც ხო სინამდვილეში ეს არის ჩვენი თავგადასავალიც კაცობრიობის და ადამიანის ზუსტად ის რასაც რის გამოც იქნება ლიტერატურა რომ იყოს სამყარო სიკეთის სიყვარულის დღესასწაული და იყოს წიგნი თავარი საშუალება რომ ადამიანი გათავისუფლდეს გახდეს ისეთი თავისუფალი როგორც დონ კიხოტე ან მისი ავტორი მიგელ სერვანტეს საავედრა ასე რომ გვაქვს ბევრი დრო და შეგვიძლია გავხდეთ თავისუფალი გონიერი და წიგნიერი თუ გამოვიყენებთ ამ დროს წიგნების წასაკითხად დიდი მადლობა